Kiteişvili. Kiteişvili şeçerda Ioannisenia. Da kargad daatqa da mtsqinvale goli. 2-0 მისცეს მას სივრცე არავინ არ იყო ახლოს აიგდო ბურთი და შემდეგ უკვე ჰაერიდან ეფექტურად გაგზავნა ბურთი მიგინეიშვილისგან მარცხენა აი ხედავთ ახლა განმეორებით ოჩახ ოჩახ ივანისენია თითქოს ახლა იშვილის აჯარიმოშია ხელით თამაში გრძელდება დინამო შეტევა და გოლი გადის მაინც დიმიტრო ივანისენია 1-0 საშინელი ქაოსი საჩხერის ჩიხურას დაცვაში გოლი იყო დროის ამბავი აი 1 წუთი 2 წუთი 3 წუთი შეგვა და არათუ მეტოქის ნახევარზე საკუთარი საჯარიმოდან გამოტანაც ვერ მოახერხეს კიკი შეიცვალა მიმართულება აშკარად აი გამბეორების პასის შემდეგ აშკარად ხელში მოხვდა ბურთი დობროვოლსკის და შემდეგ უკვე რიკოშეტებს დასარტყელ პოზიციაზე არა, მაგრამ საჯარიმოში გაუკეთა გადაცემა ერგემილიძეს, რომელმაც გამოიტანა მარჯვნივ ჩაწოდება, მსვლელები კარგად მოქმედებენ, გამოიტანეს, შემდეგ ივანისენია საჯარიმოში უფლება დაათხა და გაიტანა კიდევა, ძალიან მოულოდნელი მომენტი ალბათ მისცეს ივანისენიას ჯერ საშუალება რომ ეთამაშა ბურძე და შემდეგ უკვე რეგიონერმა 38 წუთზე ივანისენია გატანილი გოლის ავტორი აი ხედავთ ახლა ამ ეპიზოდში ივანისენია მიიღო ბურთი და ესე იოლად არ უნდა მიეცათ მისთვის ბურთის მიღების საშუალება შემდეგ დაარტყა და ტრაექტორიაც ბურთის ძალიან კარგი იყო ძალიან სასურველი დინამოს ფეხბურთელისთვის ხედავთ რამხელა სივრცეა ცარიელი არც ერთი ლოკომოტივის ფეხბურთელი იმ ადგილზე არ იმყოფებოდა სადაც ივანისენიამ ბურთი მიიღო შესრულებას ეძახიან საფეხბურთო სამყაროში ეს კი დიმიტრო ივანისენია შეუძლია ყველაფერი დაამთავროს ივანისენია გამორბენი და გავიდა. გავიდა დინამო მერვედფინალებით უფრო მეტი მაყურებელი იქნება თუნდაც მერვედფინალურ შეხვედრაში, რომელსაც ლოკომოტივის სამწუხაროდ ხოლო დინამო გამართავს. მე დიდი მადლობა მინდა მამორიგი კონტრიერიში, რომელზეც კლავინდებურად ლევან ხარაბაძე გადადის, კარგი პასი საჯარიმოში ზივზივაძე ჩააყენა კორპუსიდან ფლობს ბურთს ივანისენია, აბა ვნახოთ პირდაპირ დარტყმა და 0-3. 0-3. შემთხვევაში ერთ შეხედვაზე მომეჩვენა რომ შეიძლებოდა ალბათ ამ დარტყმის მაინც მოგერება, მაგრამ ხოლმე მისინდისი არ არის ეს გაშვებული გოლი. გამდინარი იქნება, აი ნახეთ ახლა ივანისენიასა და ცენტრალურ მცველებს შორის დაშორება, ნუ წაკრა ხელი შეროზიამ, მაგრამ ვეღარ მოახერხა საკუთარი გუნდის გადარჩენა. აი ნახოთ განმეორებით, მოშლილი საყდენი ნახევარდაცვა ლობჟანიძე უფრო სტრა და კუთხურიდან და ეპიზოდი გაიგარიში. ივანისენია გატანილი გოლის ავტორი, აქედან კარგად არჩანდა, მე მგონი მანამდე სხვა ფეხბურთელმა შეუცვალა ბურთს მიმართულება, მაგრამ ფაქტია რომ თბილისის დინამო დაწინაურდა. 28 წუთზე დინამოთა უპირატესობა უკვე ანგარიშიც გამოიხატა. ლევან შენგელია ძალიან კარგად ჩააწოდა ბოლნისელთა საჯარიმოში კუთხურიდან. ახლოძელთან საჰაერო ორთაბძოლა მოიგეს და ივანისენიას პრაქტიკულად დაიდან თაური დარტყმით